ადამიანის ორგანიზმში არსებობს უამრავი მიკროორგანიზმი, რომელთა უმეტესობა ჩვენთვის სასარგებლოა. თუმცა ზოგიერთი მათგანი შეიძლება საფრთხეს უქმნიდეს ჩვენს ჯანმრთელობას. ერთ-ერთი ასეთი მიკროორგანიზმია ჰელიკობაქტერია, რომელიც ხშირად გვხვდება ადამიანის კუჭში და იწვევს სხვადასხვა პრობლემას. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ბაქტერიაა ჰელიკობაქტერია პილორი, რომელიც წარმოადგენს მთელ მსოფლიოში გავრცელებულ ადამიანის პათოგენს და მიჩნეულია კუჭის და 12 ნაწლავის წყლულოვანი დაავადებების ერთ-ერთ მნიშვნელოვან გამომწვევად. თეონა ჯანაშია გასტროენტეროლოგი არის ჩვენთან მასთან ერთად ვისაუბრებს ჰელიკობაქტერიაზე, რომელიც ბევრის პრობლემაა, ხო, რამდენად ფართოდ არის თეონა ის გავრცელებული და რა სახის პრობლემას წარმოადგენს და უშუალოდ ჰელიკობაქტერია პილორზე გავაკეთოთ აქცენტი. გამარჯობათ, მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში. ჰელიკობაქტერია პილორი არა მარტო საქართველოში, მსოფლიოშიც ერთ-ერთი გავრცელებული პრობლემაა. ჰელიკობაქტერი თვითონ ეს არის ჰელიკობაქტერია პილორი ბაქტერია, რომელიც ხოს კუჭის ლორწოვან გარსში და იწვევს ლორწოვანი გარსის დაზიანებას. შესაბამისად, ანთები კუჭის ლორწოვანი გარსის დაზიანების შემდეგ ხდება ანთება და იწვევს გარკვეულ ტიპის დაავადებას. ჰელიკობაქტერია პილორი ეს არის ბაქტერია, განსხვავებით სხვა ბაქტერიებისგან, რომელიც კუჭის მშრალ გარემოში თავს კარგად გრძნობს, იმიტომ რომ სხვა ბაქტერიები კუჭის მჟავის ზემოქმედებით ნადგურდება, როგორც ასე ვთქვათ და მჟავე გარემოში თავს კარგად გრძნობს. ამ ბაქტერიის მნიშვნელობას ისიც ადასტურებს, რომ მის აღმომჩენებს გადაეცათ ნობელის პრემია. 2005 წელს აღმოჩნდა 1992 წელს. რა სიმპტომები შეიძლება ახასიათებდეს ჰელიკობაქტერიას და რა ტიპის ბაქტერიაზე ვსაუბრობთ? ანუ სიმპტომატიკურია, არ არის სიმპტომატიკური, ვგრძნობთ, ვერ ვგრძნობთ, აი რაზე ვსაუბრობთ ჰელიკობაქტერიას? საინტერესო შეკითხვა. ჰელიკობაქტერია პილორს თვითონ რამე სპეციფიური კლინიკური ნიშანი გამოვინება არ ახასიათებს. თუმცა მისი გამომწვევი დაავადებებიდან გამომდინარე არის კუჭსა და 12 გოჯაში იწვევს ისეთ სიმპტომებს, როგორიც არის სუნი, გემო, პირშო, სიამოვნო, გულწმარვა, პრობლემები, მუცლის შებერილება. ეხლა ჩვენ თან პარალელურად ხედავთ კადრებს და სხვა შორს აქ აღსანიშნავია, მნიშვნელოვანია, რომ აი მაგალითად ჰელიკობაქტერია ესე ყურში კი გვაქვს, მეც ხშირად გამიგია ალბათ ეკაცას და ჩვენს მაყურებელსაც, მაგრამ სწორი წარმოდგენა უნდა გქონდეს ბაქტერიებზე, იმიტომ რომ მაგალითად მე პირველი რაც მახსენდება ჩვენს ორგანიზმში არსებობს პოზიტიური და სასარგებლო ბაქტერიები, არსებობს ნეგატიური და მავნებელი ბაქტერიები, რომელსაც მაგალითად კურნალობის დროს შეიძლება დაუშვათ ისე ვაზიანებდეთ ვერც გავიგოთ. აქედან დავიწყოთ კიდევ ერთხელ, ეხლა ამ შემთხვევაში რა ტიპის ბაქტერიაზე ვსაუბრობთ? ეს არის ჰელიკობაქტერია პილორი, რომელიც შეიძლება პაციენტი დაინფიცირდეს ბავშვობის ასაკში, თუმცა არ ქონდეს მას არანაირი გამოვლინება. თუმცა არსებობს ტრიგერი, ანუ გამშვები მექანიზმები, რომლებიც ხელს უწყობენ ამ დაავადების ბაქტერიის განვითარებას და შემდეგ დაავადების ჩამოყალიბებას. ჰელიკობაქტერიის უსიმპტომო მიმდინარეობა განსაკუთრებით საყურადღებო უნდა იყოს იმ პაციენტებში და ისეთი მდგომარეობის დროს, როცა არის გენეტიკური წინასწარ-განწყობა, ანუ დედას მამას ჰქონდა კუჭის წყლული, ასევე ონკოლოგიური დაავადება ანამნეზში, კუჭნაწლავის დაავადებების და ასე შემდეგ. ბაქტერია, რომელიც უსიმპტომოდ მიდის და არ აზიანებს არაფერს, აღმოჩენის შემთხვევაში ამ რისკებს თუ გავითვალისწინებს, უნდა მოხდეს მკურნალობა. ხო, თუ უკვე გამოჩნდა ის ნიშნები, რაც ზემოთ ჩამოვთვალე, რომ შებერილობა, მუცლის გულწმარვა, ბოყინი, წონაში კლება, სიმაძღრის შეგრძნება, პირში უსიამოვნო გემოსუნი, თუ ეს სიმპტომები გაჩნდა, უკვე არსებობს დააზიანება ლორწოვანი გარსი და ჩამოყალიბდა დაავადება, რომელსაც უნდა ექიმთან უკვე დაავადებას კურნალობა და მასთან ერთად ჰელიკობაქტერიასაც. გადადების მეტ თქვენ თქვით, რომ შეიძლება ეს ბავშვობიდანვე იყოს, ხო, პრობლემა. რა მეთოდები, რა გზები არსებობს იმისთვის, რომ შეიძლება გადაეცეს როგორც ადამიანიდან ადამიანს საყოფაცხოვრებო პირობებში, დაბინძურებული წყლის დასაკვებით, არასათანადო ჰიგიენის პირობებში შეიძლება გადაეცეს. პროფილაქტიკა არის როგორც ყველა ბაქტერიის შემთხვევაში ამ დროსაც ხელების დაბანა, ჰიგიენის დაცვა, პირადი ნივთების ქონა და ასე შემდეგ. და მკურნალობის დროსაც ისიც გასაცვალისწინებელია, რომ ოჯახის ერთ წევრს რომ აქვს მკურნალობა უნდა ჩაიტაროს სხვა წევრებმაც, ხო? სხვა წევრებმაც რისკის შეფასებიდან გამომდინარე და იქიდან გამომდინარე რა თანხლებით პათოლოგიები აქვს ოჯახის წევრებს. პაციენტს, რომელსაც თქვათ უსიმპტომოდ აქვს ჰელიკობაქტერია და მისი ოჯახის წევრს აქვს რამე სერიოზული ქრონიკული დაავადება, პაციენტმა უნდა იმკურნალოს, იმიტომ რომ უფრო მეტი რისკს შეუქმნის პაციენტს ოჯახის წევრს, როცა გადაედება ეს ჰელიკობაქტერია და განვითარდება უფრო მძიმე დაავადება, ვიდრე იმაში, ვისაც უსიმპტომო. კი ბატონო. დიაგნოსტიკაზეც ვთქვათ, როგორ ხდება ჰელიკობაქტერიის აღმოჩენა და ძალიან მარტივია ეს ტესტი, ხო? რითაც ხდება დადგენა აქვს თუ არა ადამიანს ბაქტერია. მარტივი ტესტია, ეს არის პირველი ტესტი, როდესაც გახდება და ეს არის ჰელიკობაქტერიის სუნთქვითი ტესტი. ეს არის თვითონ ეს ჰელიკობაქტერია გამოყოს ურიაზას, რომელსაც პაციენტს ვასმებთ შარდოვანას, კვლევამდე და კვლევის შემდეგ ხდება მონაცემების შეფასება და შეჯამება და მის მიხედვით თქინდება ჰელიკობაქტერია ამდენად წავედ ყავს ადამიანს.
მეორე მეთოდი ეს არის ჰელიკობაქტერის ტესტის განსაზღვრა განავალში, ანტიგენის განსაზღვრა სისხლში და ასევე გასტროსკოპიის დროს ხდება მორფოლოგიური მასალის აღება, სადაც დგინდება როგორც პაციენტი ენდოსკოპიურად შეფასდება როგორც ლორწოვანი გარსი, ასევე მორფოლოგიურადაც შეფასდება არის თუ არა ორგანიზმში ჰელიკობაქტერი. ეს პილორი ერთი და ზოგადად ჰელიკობაქტერია რამდენად გადამდები ხასიათის არის, რამდენად საერთოდ როცა ამ კითხავს როცა ვსვავთ ზოგადად ეხება ბაქტერიას და მე თუ მეტეს ჰელიკობაქტერიას, იმიტომ რომ ჩვენც კიდევ მეორე ცოტა გასამიჯნად რთულია ხოლმე და ახსნათ, ხო, ბაქტერიას რამდენად ახასიათებს ზოგადად გადამდებობა და მე თუ მეტეს ჰელიკობაქტერიას. ჰელიკობაქტერიას ახასიათებს მაღალი გადამდებობა, ადვილად გადაევდება, როგორც ზემოთ ვთქვი, ადამიანიდან ადამიანს თავისუფლად შეიძლება გადაეცეს ნერწყვის საშუალებით ფეკალიებთან კონტაქტის შემდეგ თუ არა სათავდოთ მოხდა ხელების დამუშავება. ასევე პროდუქტების სათავდო დამუშავების შემდეგ დაბინძურებული წყლით და ასე შემდეგ. კი, და პერიოდებსაც გაუსვათ ხაზი, ხო, მკურნალობა რა დროს მოიცავს? არ არის მარტივი ჰელიკობაქტერიის მკურნალობა, ხო, რა ეტაპებია და რამდენად ხანგრძლივია და რამდენად შეიძლება დამარცხება ამ ბაქტერიის ადამიანის ორგანიზმში? ჰელიკობაქტერიის მკურნალობა ეს არის საერთაშორისო გაიდლაინით მოწოდებული და ამას ერადიკაციული თერაპია ეწოდება სამედიცინო ენაზე, როდესაც სქემები არსებობს პაციენტს ექიმის საზღვრავს ანამნეზიდან გამომდინარე ანტიბიოტიკოთერაპია ინიშნება, წინასწარ ვიტყვი, ანტიბიოტიკოთერაპია ინიშნება კუჭის მჟავენობის დამაქვეითებელთან ერთად და თავიდანვე ვთქვი, რომ მჟავენობის დაქვეითება გვჭირდება, იმიტომ რომ მჟავე გარემოში ჰელიკობაქტერია თავს გარეგაცნობს თავს. შესაბამისად, ამ წამლების ზემოქმედებით უნდა მოხდეს ჰელიკობაქტერიის ერადიკაცია. კონსულტაციის დროს ექიმის საზღვრავს, რომელი ანტიბიოტიკი აქვს მიღებული, ან რეზისტენტობა რომლის მიმართ შეიძლება ქონდეს, წარსულში რომელი ჯგუფი აქვს მიღებული და ასე შემდეგ არსებობს მრავალი სქემები, რომლის შერჩევა ხდება უშუალოდ ინდივიდუალურად ყოველ პაციენტთან. კონსულტაციის დროს და ასევე ხდება ინდივიდუალურად ექიმის საზღვრავს, რომელი ტესტი ჭირდება მას, სუნთქვითი ტესტი, გასტროსკოპია. აი ესეც არის, ხო, იმიტომ რომ პასუხს ერთნაირად გვაძლევს თუ შემთხვევიდან ინდივიდუალურია ესეც და გააჩნია ალბათ პროცესი. როდესაც ჰელიკობაქტერის სუნთქვით ტესტს ვაკეთებთ, სუნთქვითი ტესტი გვაძლევს ინფორმაციას ტიტრს, რამდენად მაღალია ამ უნდა სუნთქა აირში ჰელიკობაქტერი. აი მაგალითად სისხლით როცა ვაკეთებთ, სისხლის არის ანტისხეულები მკურნალობის შემდეგ შეიძლება ხანგრძლივად დარჩეს და ამიტომ ვერ მოგცემთ ზუსტ პასუხს ამ ეტაპისთვის ჰელიკობაქტერია მწვავეა თუ არა. შესაბამისად, ექიმი ამას საზღვრავს ენდოსკოპიურად ჭირდება შეფასება, ლორწოვანის დათვალიერება უშუალოდ იქიდან აღება თუ ასე შემდეგ. კი, და ესე პირდაპირ არ არის ხოლმე მოწოდებული, რომ გავსაზღვროთ გვაქვს თუ არა ჰელიკობაქტერია, რა შემთხვევაში მივდივართ ექიმთან, რომ არ იყოს დაგვიანებული და ის ყველა სიმპტომატიკა არ გაჩნდეს, რაც თქვენ უკვე ჩამოთვლით. პირველ რიგში ჰელიკობაქტერია თუ არის უსიმპტომო და პაციენტს არ აქვს, გასათვალისწინებელია, როგორც აღნიშნე, წინასწარ განწყობა. თუ აქვს ანამნეზში მშობლებს, კუჭის წყული, სისხლის პირველი ჯგუფის ნათესავს და ონკოლოგიური დაავადება, აუცილებლად მიუხედავად იმისა, რომ სიმპტომად მიდის თუ არა ჰელიკობაქტერია, რეკომენდაციას გვაძლევს საერთაშორისო გაიდლაინები, რომ აუცილებლად გაკეთდეს ტესტი, რომ რისკები შევამციროთ. ხო, უკვე როცა გაჩნდება სიმპტომები, რაც ჩამოთვალ და რაც სიცოცხლის ხარისხს აუარესებს, იმიტომ რომ არა ასასიამოვნოა ხა გულძმარვა, რო გვაქვს მუცელი გვებერება და ასე შემდეგ, ეს ამასაც შემდეგ მიმართავენ ექიმს. შეიძლება ადამიანს კონდეს ბაქტერია და არასდროს არ გამწვავდეს და არ გამოიწვიოს თუ რა პერიოდია ეს, ხო? ან ასაკს მნიშვნელობა თუ აუცილებლად სადღაც საჩვენებს თავის თავს. მადლობა, საინტერესო შეკითხვა. შეიძლება კონდეს პაციენტს მტარებელი იყოს და არ გამოვლინდეს. არსებობს ესეთი სიტუაციებიც, უბრალოდ ჩვენი გარემო ფაქტორებიდან, ცხოვრების სტილიდან, რიტმიდან გამომდინარე, სტრესიდან გამომდინარე, ალკოჰოლი, გაზიანი სასმელები. სამწუხაროდ უფრო ხშირად იჩენს თავს, ვიდრე ესე მიდიოდეს, ხო? და ალბათ ხო, მთავარი რეკომენდაცია ეს არის, რომ გარკვეული ასაკი არსებობს ამისთვის, რა პერიოდ, რა არის ის ასაკი, თქვათ, როცა უნდა მოხდეს შემოწმება არის თუ არა ეს ბაქტერია ორგანიზმში. ასაკი გაახალგაზრდა და სამწუხაროდ ბავშვებშიც ხდება ისე, როგორც დასრულებში თუ ითვლებოდა, რომ იყო 30-40 წლის შემდეგ, ჯერ ამ ეტაპისთვის გაახალგაზრდებულია და ყველა ასაკის პაციენტი მომართავს. მე პირადად და დაწუნებული ვარ სხვა გასტროენტეროლოგებსაც, ჩემი დიდი პატივისცემა ყველას მიმართავს მათაც, იმიტომ რომ ესეთი რაღაც კონკრეტული ასაკი ამ ეტაპისთვის არ არის ძველად რომ ციგნებში რო გვასწავლდნენ რომ ამ ასაკიდან იწყება, ეტაპისთვის ეს წაშლილია სამწუხაროდ და კლინიკაც შეცვლილია ასე თუ ისე. კი, და თანამედროვე შესაძლებლობები დღეს გვაძლევენ იმის საშუალებას, არის სხვადასხვა მეთოდი იმისთვის, რომ დადგინდეს არის თუ არა ეს პრობლემა და გადაჭრის გზებიც არსებობს, როცა არიან კვალიფიციური ექიმები იმისთვის, რომ მე, რა თქმა უნდა, მომავალში არ იყოს გართულება და უფრო რთული არ იყოს პრობლემასთან ბრძოლა.